Sastiki mkvlelobas Senakshi, valis gamo kalma kals 7 tqia esrola, gardasulilia 50 tslis khali, is ekaparulava asrolas tsin urtiertshelabarakeba uzgoda, 7 gasrolili tqiidan gardasulils 2 mokhda, parulava savadmqoposhi miqvanamde gardaitsvala, gavtselebuli informatsiit mas $1300 vali khonda aghebuli, akhloblebi qvebia rom parulava tankhas didi khnis ganmavlobashi verikhdida da mas ramdenjerme tankhis gadavadeba mouzia, raldebuli ketinolomaia ukve dakavebuli მას 7-დან 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. გამოძიება ას მერვე მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. აი მე 2000 არ ვიცი 2500 ლარის გულისთვის ზაღლივით მოკლა დედა. როგორ მოხდა? დედა ჩემი დაიბარა, მოდი ჩემთან ბინაშიო, უთქვია დედა ეთყობა მოატყუა, დადიოდა დედიკო, იმიტომ რომ ბოლოს დედიკო იმას ედგა, ფულს აძლევდა და დედიკო ვაჭრობდა იმასთან ერთად. ამუშავებდა ზაღლივით, მიცემდა ათლარს, ხუთლარს და თავის ფულს გამოიტანდა, რაც ჰქონდა მისაცემი, ანუ ედგა და ვაჭრებინებდ. ზაღლივი დამუშავებდა დედა და ბოლოს დაიბარა, მოდიო უთქვია ჩემთან ბინაშიო დედა.